დაცულია თუ არა გორის მოსახლეობა წყალდიდობისაგან. საცხოვრებელი სახლების დატბორვის რისკები ქალაქის ზოგიერთ დასახლებაში განსაკუთრებით გაზაფხულობით მატულობს. ერთ-ერთი ასეთი დასახლება წმინდა წყალი, სადაც ბარაკის ტიპის საცხოვრებლები ყოველ გაზაფხულზე წყალში დგას. მიზეზად ადგილობრივები გაუმართავს ანიაყრეს სისტემას და წყალსაცავ არხს ასახელებენ, რომელიც ამ დრომდე გასაწმენდია და პრობლემის მოგვარებას მერიას უკვე დიდი ხანია სთხოვენ. უწყების ინფრასტრუქტურის სამსახური საკითხზე კომენტარს არ აკეთებს და პრობლემის შესწავლას ხვალ გეკმავს. აი ხო მართლა რო წვიმები დაიწყება მალმალი ვიწყვი, მაიმინეთა მაგრამ არ იწვიმოს რომ წყალი არ გადმოვარდეს კიდე და ხო ჩვენ დამხმარო არავინ არ არის. არავინ. მეჯვრისხევის ბარაკებში მცხოვრებ მანანა ზაქაროშვილს წვიმის მოსულა აშინებს. ის ამბობს, რომ გაზაფხულობით საცხოვრებელი სახლის დატბორვის რისკები მატულობს და საფრთხის თავიდან ასაცილებლად შესაბამის სამსახურებს რეაგირება სთხოვს. მისი თქმით, დასახლებაში გაუმართავი სანიაღვრეს სისტემის გამო გასულ წელს მოსულმა უხმა ნალექმა დიდი ზიანი მიაყენა, თუმცა ზარალი არავის აუნაზღაურებია. აი ქამბი იყო თავი. აი ქამბი. მიშოს გეჩერს გაფუჭებული არის ისავ. იატაკი ის დიქტიაგე და გადივარშე ზანზარიო ფოცებზია დადებული. მართლა მე გეშინია რომ ის წყალი კი არ გადმოდეს და კიდე არ დაიყოროს. მანანა ზაქაროშვილის მსგავსი პრობლემა ეგრეთ წოდებული მეჯვრისხევის ბარაკებში მცხოვრებ სხვა ოჯახებსაც აქვთ. ისინი პრობლემის მოგვარებას დასახლებასთან სიახლოვეს მდებარე წყალსაცავი არხის გაწმენდაში ხედავენ და ხელისუფლებას შესაბამისი ღონისძიებების გატარებას თხოვენ. ადგილობრივები საკანალიზაციო სისტემის მოწყობას და გზების რეაბილიტაციასაც ითხოვენ. მოვიდა რწმუნებული და გითხრა რომ ობის რა პრობლემა გაქვს რომ დაგეხმაროთ მერიიდან მოვიდაო ბრძანებაო და ხარი რომ გზა არის გასაკეთებელი და შიდა საკანალიზაციო მოუგროვეთ ხელმოწერები პირადი ნომრებით. რაღაც გამოიყენებინათ ჩემნებზე. არა, კი, ვთქვი, რომ არაფერში სხვა შეარაფერში გამოიყენოთ, ნამდვილად დაგვეხმარეთ მეთქი და აუცილებლად თუ და ველოდებით რა იქნება. არჩევნები როცა არის, შემოგელე აქ იმდენი მოდის მთავრობის ხალხი, ვერ დავთვლით. აჰაი, აი ყველა დასტურია ქაგვაქვს, აი შემოგელი. აი აი რამდენიც მიუმართეთ უყურე. აჰა. გზებთან ხო? გზებია, კანალიზაცია თუ რა არის, ყველაფერი ეკ არის. გაფორმება, ბინების გაფორმება თუ რა, თუ ყველაფერი აქ არის. რა მოგდით ვასახოთ? უარყოფით. ბიუჯეტში თანხა არ? თანხა არ არის და ვერ გავაკეთებთ. რამდენად დაცულები არიან მოსალოდნელი საფრთხისაგან წმინდა წყლის დასახლებაში ეგრეთ წოდებული მეჯვრისხევის ბარაკებში მცხოვრებლები გორის მერიაში კომენტარს არ აკეთებენ და საკითხის შესწავლას ხვალ გეკმავენ იმის მიუხედავად რომ ბარაკები ყოველ გაზაფხულობით წყალში დგას